უკვალოდ არჩეულია კოსტავათა გვარის თავდადებულ წინაპართა გარჯას. Რამე თუ აზნაურობა სამშობლოსათვის მარჯვედ მოქნეული ხმლისა და უსაზღვრო სიყვარულის სანუკბოთ ეძლეოდა მეფეთაგან, თავართაგან, ერისთავთაგან და თავადთაგან რჩეულ ვაჟკაცებს. ჯიში არსებობს, მემკვიდრეობა არსებობს, ნიჭი არ იკარგება, ჟამი ჟამს მისდევს, ერთგულება, ვაჟკაცობა და თავდადების უნარი თაობიდან თაობას გადაეცემა. Gardasul dgheta dideba da pativi arts uakhloes tsartsulshi 19 meotse saukuneebshi dakhklebia kostavata nichier da shromis moqvare gvars romlis mravalma tsarmomadgenelma nateli kvali datova sakartvelos istoriashi marto erovnuli gmiris merab kostavas tskhovreba kmara magalitistvis romelits tsored am gvaris tvalsachino tsarmomadgeneli gaakhlavt საქართველოს დამოუკიდებლობისათვის მებრძოლი მერაბ კოსტავა დაიბადა თბილისში 1939 წლის 26 მაისს საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. მისი მშობლები ივანე ქრისტეფორესე კოსტავა და ოლღა ვლადიმერის ასული დემურია კულტურული და განათლებული ოჯახებიდან გახლდნენ, ხოლო მერაბის წინაპრები მამის მხრიდან იმერეთიდან იყვნენ. მერაბ კოსტავა ზვიად გამსახურდიასთან ერთად თითქმის ყველა საპროტესტო აქციის მიტინგისა და დემონსტრაციის ორგანიზატორი იყო, მათ შორის 9 აპრილის. ამ დღეს მერაბ კოსტავამ ისტორიული სიტყვით მიმართა მომიტინგეებს. საქართველოს ისტორიაში ყოფილა დიდებული წამები და ეს წამი არის ერთ-ერთი უდიდებულესი. როდესაც ამ 70 წლის მანძილზე, ამ ტანჯვასა და ლაებაში, ამ სისხლის ბრაში პირველად ასა შაქრული, ასა მთლიანი წარმოდგა ქართველი ერი ღვთის წინაშე. ამაღლდით და გაძლიერდით სულიერად, ამა თუ ჩათერას ღმერთის